რა გეგმები აქვს თქვენთან დაკავშირებით? ვნახოთ, მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი ქალი, ძალიან სასურველი, უნდა თუ ახლა ვერ მოქმედებს ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობაში, უნდა თქვენთან ერთად ბედნიერი მომავალი, მისთვის ძალიან ძვირფასი, საყვარელი, ძალიან სასურველი ქალი ხართ და უნდა რომ ძალიან ბევრს ფიქრობს თქვენზე, ძალიან ბევრს და უნდა რომ ამ ფიქრებიდან გამოვიდეს და თქვენი მომავლისთვის შეძლოს ყველაფრის გაკეთება, მოვიდეს თქვენამდე. უნდა რომ ისევ მიიღოს, ისევ დაბალანსდეს ეს ურთიერთობა, გამოვიდეს ამ ჩაკეტილი წრიდან, რომ არ იძვრება ეს ურთიერთობა და შედეგი არანაირი არ არის, ვერ მოქმედებს, აქედან უნდა რომ გამოვიდეს, რადგან ძალიან, ძალიან დიდი გრძნობა აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ და ეს ადამიანი ძალიან დიდი და სწრაფი ცვლილებებით გეგმავს თქვენთან მოსვლას. დიდი ცვლილებები უნდა, ბედნიერი მომავალი უნდა თქვენთან.